საქართველომ წარმომადგენელთან ერთად სახელმწიფო მინისტრი დავით ბაქრაძე უპასუხებს ცხრიანი შეკითხვებს. საღამშვიდობის, ბატონ დავით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით. ბატონ დავით, ჩვენ ცხადია უნდა დავიწყოთ იმ დოკუმენტის შესახებ კითხვით საუბარი, რომელიც თაობაზეც პრინციპში იყო რეპორტაჟში მსჯელობა. ცხადია ჩვენ ალბათ ვერ გავასაჯაროებთ ყველა დეტალს ამ დოკუმენტის, თუმცა ალბათ ადასტურებთ, რომ მიიღო ქართულმა მხარემ ეს დოკუმენტი უკვე და რამდენად დაადასტურებთ იმ ინფორმაციას, რომელიც დღეს გავრცელდა, რომ თითქოს ჩვენ ძალიან უმნიშვნელო წინსვლის პერსპექტივა გვაქვს მხოლოდ რიგაში. პირველ რიგში მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, დავადასტურებთ იმას, რომ დეკლარაციის ტექსტი სწორედ ახლა იქნა გავრცელებული აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოებში, მაგრამ რაც შეეხება უმნიშვნელო წინსვლას, ვინც ზოგადად ამ პროცესს, ამ პროცედურას იცნობს, პირველადი ტექსტი, პირველადი პროექტი ყოველთვის, ასე ვთქვათ, ნედლი მასალაა, რომელიც შემდგომ მდიდრდება იმ პროგრესის აღნიშნით, რომელსაც თითოეულმა სახელმწიფომ მიაღწია, რომელშიც უნდა აისახოს ის მნიშვნელოვანი რეფორმები, რაც საქართველომ განახორციელა უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში, და იქ იქნება აღნიშნული, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მიმართულებით აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოების მრავალმხრივ თუ ორმხრივ ფორმატში მიღწეული პროგრესის შესახებ. დიახ, რა შეიძლება გახდეს მიზეზი, რის გამოც საქართველომ რიგის სამიზე სასრულ შედეგს ვერ მიაღწიოს და აქვე რამდენად წარმატებულად შეასრულა ჩვენმა ქვეყანამ საშინაო დავალება? როგორია შეფასება ევროპიდან? პირველ რიგში და უმნიშვნელოვანესია, რომ საქართველომ, რომ დავიწყოთ ჯერ ასოცირების შეთანხმებით, საქართველომ ეს ევროპული მხარის შეფასებაა. საქართველო არის ლიდერი ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის თვალსაზრისით. საქართველო აღმოსავლეთ პარტნიორებს ქვეყნებს შორის გამოირჩევა მაღალი მხარდაჭერით ევროკავშირის და ევროპული მისწრაფების მიმართ. საქართველომ ღრმა და ყოვლისმომცველი, თავისუფალი, სავაჭრო, სივრცის, ფარგლებში საკმაოდ მნიშვნელოვანი პროგრესი უკვე განიცადა. ჩვენი ექსპორტი პირველი სამთვის განმავლობაში 21%-ით გაიზარდა და მარტის თვეში საქართველოსთვის ევროკავშირი გახდა ყველაზე დიდი მსხვილი სავაჭრო პარტნიორი. რაც შეეხება უშუალოდ ვიზა ლიბერალიზაციას და მის სამოქმედო გეგმას, ჩვენ დავასრულეთ ყველა სამოქმედო გეგმით განსაზღვრული, ასე ვთქვათ, სამუშაოები, რეფორმები, ანუ შევასრულეთ ის ეგრეთ წოდებული საშინაო დავალება, ბენჩმარკები, რომელიც განსაზღვრული იყო ევროკომისიის მიერ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მოლოდინი გვაქვს იმისი, რომ ეს პროგრესი, რაც საქართველომ განიცადა, იქნება სათანადოდ აღნიშნული რიგის სამიზეც. გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ უშუალოდ რეპორტი, ანუ უშუალოდ მოხსენება ჩვენს მიერ შესრულებულ სამოქმედო გეგმის იმპლემენტაციის კუთხით განხორციელებულ სამუშაოსთან დაკავშირებით არ არის დასრულებული, შესაბამისად გამომდინარე აქედან ეს ვერც იქნებოდა ჯერ ასახული იმ პირველად პროექტში, რაც გავრცელდა. ჩვენ უნდა აღინიშნოს, რომ არაერთ გზის სუტყვა მთავრობის წარმომადგენლებს, რომ გადამეტებული წარმოდგენები ჩვენ ამ სამიზე არ უნდა გქონდეს, ეს ჩვენთვის ცნობილია. ასევე გვესმის ის, რაც თქვენ ახლაც დაადასტურეთ, რომ საშინაო დავალება შესრულებულია, თუმცა ჩვენ გვახსოვს განცხადებები ევროპელი ლიდერების მხრიდან, ნაწილი სკეპტიკური ზოგადად კონტექსში და ნაწილი იმის თაობაზე, რომ ამ სამიზე და ზოგადად პოლიტიკური გადაწყვეტილება, პოლიტიკური ნება ხოლმე ასევე დომინანტი ასეთ შემთხვევებში და არა მხოლოდ გაწეული სამუშაოები. აი ეს პოლიტიკური ნების კონტექსში ჩვენ რამდენად მყარად ვართ და გვაქვს მოლოდინი? რა შეეხება მოლოდინს, როდესაც ჩვენ ზრუნავთ, რომ მოლოდინი არ იყოს გადაჭარბებული, ეს უკავშირდება იმ პროცედურებს, რასთანაც ზოგადად ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი არის დაკავშირებული. რიგის სამიტი არ არის ის ფორმატი, რომელზეც მსგავსი გადაწყვეტილებები მიიღება. რიგის სამიძე ჩვენ, რასაც ველით იმ პროგრესის აღიარებას კომისიის მხრიდან, რასაც საქართველომ მიაღწია. ამის შემდგომ ზოგადად ჩვენ, რომ საბოლოო მიზნამდე, ანუ უვიზო რეჟიმის შემოღებამდე მივიდეთ, უნდა გაიაროს პროცედურები ევროპარლამენტში, უნდა მოხდეს კორეპერის, ანუ მუდმივ წარმომადგენელთა მისიების ხელმძღვანელთა, ასე ვთქვათ, სხდომაზე გადაწყვეტილების მიღება, ეს საკითხი უნდა განიხილოს ევროკავშირის საბჭომ. მხოლოდ ამის შემდეგ იქნება უშუალოდ, ასე ვთქვათ, მიღებული ის გადაწყვეტილება, რაც უკავშირდება საქართველოს მოქალაქეებისთვის, ბიომეტრიული პასპორტის მქონე საქართველოს მოქალაქეებისთვის მოკლევადიანი ვიზიტით ევროპაში უვიზოდ მგზავრობის უფლებას. გამომდინარე აქედან, სწორედ ამას უკავშირდება ის, რომ ჩვენ არ უნდა გქონდეს გადაჭარბებული მოლოდინები, რომ შეიძლება 23 მაისს შეგვეძლოს უვიზოდ მგზავრობა, თუმცა რიგის სამიტი იქნება ის მნიშვნელოვანი ფორუმი, რაზეც მნიშვნელოვანი პროგრესი საქართველოსთვის, რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციას, დაფიქსირდება. არის სხვა მოლოდინებიც, რომელიც უკავშირდება
ჩვენს პარტნიორებთან ერთად, უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად ჩვენს ერთობლივ ზრუნვას, რომ ევროკავშირმა აღიაროს ამ სამი სახელმწიფოს მნიშვნელოვანი პროგრესი და ამ სამი სახელმწიფოს პერსპექტივა, ევროპული პერსპექტივა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ამას ყავს, რა თქმა უნდა, თავისი სკეპტიკოსებიც, თავისი გულმხურვალე მხარდამჭერებიც, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ გარკვეულწილად ის, რომ ეს სახელმწიფოები მიუხედავად იმ წნეხისა, რასაც განიცდიან, იქნება ეს ეკონომიკური, პოლიტიკური, სამხედრო, აგრძელებენ თავიანთ სწრაფვას, წინსვლას, ევროინტეგრაციას აქვს მაღალი მხარდაჭერა. ეს უნდა იყოს გამოწვევი ფაქტორი იმისთვის, რომ ასოცირება არ არის საბოლოო მიზანი ამ სახელმწიფოებისთვის. ბატონ დავით, გასაგებია, რომ შესაძლოა ჩვენ რიგის სამიტის შემდეგ უვიზოთ, ვერ მოახერხოთ გასვლა ქვეყნის ფარგლებს გარეთ, თუმცა რამდენად შესაძლებელია სამიტზე ცნობილი გახდეს რეალურად თარიღი, როდის შეიძლება დაიწყოს ამ პროცესმა უკვე წარმატებით სვლა და ეს იგრძნოს რიგითმა მოქალაქეებმა, ვინაიდან გუშინ ლატვიის პრემიერ-მინისტრი ამბობდა, რომ ამ სამიტზე გაირკვევა თარიღი ვიზა ლიბერალიზაციის უკრაინასთან დაკავშირებით. არ უხსენებია საქართველო. იცით რა, ძალიან დიდი პატივისცემით და ძალიან, ასე ვთქვათ, გულმხურვალე მხარდაჭერით ჩვენი უკრაინელი კოლეგების მიმართ, ჩვენ ამ მიმართულებით, ჩვენი მიზნები განსხვავებულია გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს ბევრად საგრძნობი პროგრესი აქვს მიღწეული, იგივე ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმით, გეგმის ფარგლებში. გამომდინარე აქედან ჩვენი ბევრად ოპტიმისტური მოლოდინებია რიგის სამიტთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონკრეტულ თარიღს, ფიქრობ, რომ პირველ რიგში და უმთავრესი რეკომენდაცია, რომლის თარიღიც ასურველია, რომ დაზუსტდეს რიგის სამიტზე, მისცემს იმ მთავარ ბიძგს, რომლის ფარგლებში ჩვენ შევეცდებით სწორედ აი პოლიტიკური მხარდაჭერა ახსენეთ, რომ მოვიპოვოთ უკვე თითოეული სახელმწიფოს პოლიტიკური მხარდაჭერა. ეს გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, დაკავშირებულია იმ პროცესებთან, რაც ზოგადად მიმდინარეობს ევროპაში. ეს დაკავშირებულია ევროპასა და ევროკავშირსა და რუსეთს შორის გართულებულ ურთიერთობებთან, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს განცდა, რომ იმ პასუხისმგებლიანი პოლიტიკიდან გამომდინარე, რომელსაც საქართველო ახორციელებს ევროკავშირის თითოეულ სახელმწიფოსთან მიმართებით, იქნება ეს საერთაშორისო მისიებში მონაწილეობა, უსაფრთხოების ღონისძიებებში თანამშრომლობა, რეადმისიის ძალიან მაღალი ხარისხი, ასე ვთქვათ, იმპლემენტაციის, რეადმისიის შეთანხმების, თუ სხვა ორმხრივი თანამშრომლობის პროექტები ორგანიზებულ დანაშაულთან თუ ტრაფიკინგთან დაკავშირებით, ვფიქრობ, რომ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ პოლიტიკური მხარდაჭერაც დროთა განმავლობაში მოხდეს. გადაჭარბებული მოლოდინი არ გვაქვს, თუმცა ველოდებით წარმატებას და შედეგებს რიგის სამიტზე. აუცილებლად. ჩვენ მოგზაურობთ რიგაში. კარგი. და ჩვენ საუბრის დასასრულს მაინც უნდა ვისარგებლოთ ჩვენ ცხადია შემთხვევით. დღეს საკმაოდ საინტერესოდ განვითარდა, არა მოულოდნელად, ვერ ვიტყვით რომ ეს მოულოდნელი იყო, მაგრამ მაინც პროცესები სამთავრობო გუნდში ცვლილებებია, მთავრობას კიდევ ერთხელ მოუწევს რომ მოიპოვოს ნდობა. თქვენ კომენტარი როგორია, როგორია განწყობა? პირველ რიგში უმთავრესად მინდა შევეხო გამომდინარე ბოლო ერთი კვირის მოვლენებთან და ხაზგასმით აღნიშნო ერთისმხრივ გუჯას ძალიან აქტიური თანამშრომლობა. მან, ასე ვთქვათ, წასვლის წინ ფაქტიურად დაასრულა უახლოეს რამდენიმე წლიან, ასე ვთქვათ, კონცეფციაზე მუშაობა და ფაქტიურად დადო ის მზამასალა, რომლის მიხედვითაც და ეს გულისხმობს ასოცირების შეთანხმებას, ეს გულისხმობს იმ ხედვას, თუ როგორ უნდა განვითარდეს სამინისტროს მუშაობა. მეორე მხრივ, ლევანმა დღეს ვრცლად წარმოადგინა ის მნიშვნელოვანი მიღწევები, რაც ჩვენ გვაქვს როგორც სპორტის, ისევე ახალგაზრდობის დარგში. ჩვენ ბევრად წარმატებულები ვართ უკვე საზღვრებით, ჩვენ მასპინძლობ ძალიან მნიშვნელოვან საერთაშორისო ფორუმებს, ასე რომ მინდა წარმატებები უსრულოთ. ეს არის დემოკრატია, ასე ვთქვათ, მოქმედებაში, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. ჩვენ წარდგებით პარლამენტის წინაშე, პრემიერ-მინისტრი წარადგენს ორ ახალ მინისტრის კანდიდატურას და შესაბამისად ჩვენ გამომდინარე იმ დატვირთული გრაფიკისა, რომელიც მთავრობას გააჩნია მაისის თვეში, გვაქვს იმის მოლოდინი და სურვილი, რომ ეს პროცესი დროულად განვითარდეს და თავის საბოლოო ნიშნულამდე მივიდეს. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ.